პროექტი აღმოაჩინე და გაიცანი. ყოველ კვირას შემოწუფებაზეო 3-დან 15 ვანე ბავშვები. ვინც ეთავს, ვინც პატავს, ვინც წერი და არ ამადო. გელოდებით ყოველ დათმოდროს და მოაწყდე. შემდეგ ის თუმარი იქნება შენ. მოგესალმებით ზურფოსა მეგობრებო. ტელეკომპანია ახალი აგრძელებს პროექტს აღმოაჩინე და გაიცანი. მარისალთან ერთად დღევანდელი ჩემი გადაცემის წუმარი ცოტა შორიდან ჩამოვიდა. მოკლედ 11 არც ნაკლები. არაჩვეულებრივი გოგონა. მოგესალმებით ჩემო კარგო, გამარჯობა. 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 მოდი გაიცანი მაყურებელს, აბა ვინ ხარ და რისთვის მოხვედი დღეს ჩვენთან? მარია ხარ, 7 წლის კახეთიდან. კახეთიდან ჩამოვიდა, მოკითხვა კახეთ ჩვენგან დიდი სიყვარულით. მარიკო, აბა რამდენი შეგვისრულო დღეს? რისთვის მოხვედი? უნდა გვიმღერო? ვიმე რა საინტერესო. მოდი, მოგვიყევი შენზე, რამდენი წლის ხარ, რომელ კლასში ხარ და შემდგომ უკვე გადავიდე ჩვენ შემოქმედებით კუთხეზე. 7 წლის. 7 წლის ხარ, რომელ სკოლაში სწავლობ? ვარდისუბნის საჯარო სკოლაში. ვარდისუბნის საჯარო სკოლაში ძალიან კარგი, მოკლედ. და რომელ კლასში ხარ, პარ მეგეც გითხარი? მეორე კლასში, ჯე პატარა გოგო არავშად. მე როგორც ვიცი, ძალიან რაღაც გამოპრანჭული მოხვედი დღეს ჩვენთან. რას ნიშნავს ეს შენი კაბა? რატო გაცხრია ხო გითხარი? მიყვარს ჩემი სამშობლო. სამშობლო გიყვარს ძალიან, ძალიან კარგი. ანუ პატრიოტი ხარ, ხო? ხო, მოდი აბა ხა მითხარი. როგორ ატარებს თავისუფალ დღეს? გაიღვიძე, გადენდა დილა, გაიღვიძა. არაჩვეულებრივი მაგოგონა და შემდგომ რა ხდება? სკოლაში მიდიხარ. სკოლაში მიდიხარ პედაგოგი. გაღვიძებისთანავე სკოლაში მიყვარს პედაგოგი, ისე გიყვარს სწავლა, ხო? თავისუფალ დროს რას აკეთებ ხოლმე? ინგლისურზე დავდივარ და მუსიკაზე. ანუ წრეებზე დადიხარ და ემზადები. ყველაზე ძალიან რომელი საგანი გიყვარს? ყველა. ყველა გიყვარს აბსოლუტურად. არ გამოარჩევ არცერთ საგანს, ხო? სწავლა ძალიან გიყვარს. კი. ხო. იგნების კითხვა თუ გიყვარს? გიყვარს, ხო? რომელი გირჩევნია? ტელეფონით და კომპიუტერით თამაში თუ წიგნების კითხვა? წიგნების კითხვა. წიგნების კითხვა ძალიან კარგი და მშვენიერი მომწონს ძალიან. დღე რომელიც არადროს დაგავიწყდება? დავრე გადავიხადა დაბადების დღე. აჰა, ბაბუნ გადაიხადა დაბადების დღე. და მოდი მოგვიყევი, რითი ერთობით ხოლმე შეიკრიბეთ მეგობრები, თანატოლები, კლასელები და რითი ერთობით ხოლმე? ხატა გიყვარს ხატვა? ნაჯუსხეს ხატავ ხოლმე. ანუ შენთვის ყოველთვის ახალი წელია, თუ ყოველთვის ასეთი პოზიტიური განწყობაა, ხო? ძალიან კარგი, მაგას რაჯებია. ძალიან ლამაზი კაბა გაცია მარია. რას ნიშნავს, ვინ ჩაგაცვა ასე ლამაზად? დიზაინერმა ჩაგაცვა, მოკლედ არაჩვეულებრივი კაბა, რომელიც უკვე ფაქტიურად ყოველფერი ნათქვამია ამ კაბით და ძალიან ლამაზი გვირგვინი გიკეთია თავზე. და რას ნიშნავს ეს გვირგვინი? რატო გიკეთია? აბა მოდი ეგეც გითხარი. სილამაზის კონკურსზე მიიღე მონაწილეობა, ხო? ძალიან კარგი. მე როგორც ვთვლი, შენ ფერი ხარ კიდეც, ხო? გაქვს ძალიან კარგი სიმღერა. და შემდგომ გადაცემის ბოლოს აუცილებლად ხილავს ჩვენი მაყურებელი ამ სიმღერას. და ბოლოს მოდი, შენი სამომავლო გეგმები რას აპირებ მომავალში? სწავლობ. ვის გადასცემდი მოკითხვას და ვის მოიკითხავდი ტელევიზიის საშუალებით? ბარდისუბნის საჯარო სკოლას. ბარდისუბნის საჯარო სკოლას მოიკითხავს, იმიტომ რომ სწორედაც აი ესე ჩორიქსიდან მოვიდა. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა შენ ჩემო კარგო იმისთვის, რომ აი ასეთი შორიდან ჩამოხვედი. და მოკლედ მადლობა შენ მშობლებს იმისთვის, რომ მოგიყვანათ ჩვენთან. მოკლედ მე გიდავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს, უბრალოდ ერთი კვირით დათქულ დროს, დათქმულად და უკვე ახალ სტუმართან ერთად. ბედნიერად.